გაზაფხულის ხვაილი ხარ ციდან ჩამოფრენილი ხარ ხელის გულზე და სატარებელო ჩემი გულის გამხარებლო მოდი მოდი ვარდები ზეგონა მოდი მოდი ვარდები ზეგონა დამახარე ჩემო გოგონა მოდი მოდი ვარდები ზეგონა დამახარე ჩემო გოგონა რისი ხველონა რისალერსი ყველა კაცუდა Vinsavida am kvetnidan agar dabrunda risi khvelna risalersi khvela gasudna Vinsavida am kvetnidan agar dabrunda modi modi varde bisagona gamakhare chemogona modi modi varde Rombulidan argamese Modi mosinida amobishro ektualebi mosinusime ektualebi mosinusime Modi mosinida amobishro ektualebi mosinusime ektualebi mosinusime resumbando resumbando migas capela migas capela ცვალეთ. ჭირიმე თქვენი. თქვენ შემოგევლეთ. თუტაც ჭიქით ხელში გიერთდებათ. ვერ გაძელიყო დაბა? ვერა. ვერა, ვაი წამოხვედი ხო სენა. ამოვარდი ვაი ბოლოს ბიჭებს ამოვარდია კეიფში. კი, შეუძლებელია ამ დროს ეგეთ მოხენის ჟანს არ ჩაერთო საქმეში. თბილისურ მექსიკური ჰანგები. რა თქმა უნდა. შენ შემთხვე შემოგევლეთ. ოპერის ავტორი? Evaza Satiani. Ai să șeptă dar amecă. Bravo! Ce mă duta șeileba sanam. Nu gzar pașals განსაკუთრებული მადლობა რომ თქვენთან ერთად არის. Მე მინდა თქვა. დიდი მადლობა მონდა მოუხადო ჩვენ. პირველ რიგში ჩვენ მართლა ქართული ესტრადის ლეგენდას. Bravo! ჩვენ ნუ გზარ პაშას, ჩვენ ვაშკას კაც, უთფილეს ადამიანს, ჩემ ძმას. Მადლობა, მადლობა. უნიჭიერეს. მე ერთი ორჯერ მქონია უთხოს ბასილეასთან შეხვედრა მაგიდასთან და აი რო გასულა ხოლმე ჩვენი ნუგო ჩემთვის უთქია ხოლმე რომ მე ჩემ ცხოვრებაში ესეთი ნიჭიერი კაცი არ შემხვედრიო ეს არის უთხოს ბასილეას იტყვი რომელსაც ეს არ შეხვედრებით კი და ყველა ნამდვილი ლეგენდა მადლობა მადლობა და ჩემო ბატონო მომავალი ლეგენდა ჩემი სიტყვა დაიმახსოვრეთ ეს არის ჩემი Padri, usaqvalesi katsi, nagdi legenda momavali. 50 წლის მერე, როცა ტოლები გავხსნა.